მოგესალმებით პატივცემულო მეგობრებო. უპირველეს ყოვლისა, მინდა ღრმა მადლიერება გამოხატო ბატონი გიორგი გოგიაშვილის მიმართ. ჩემთვის უდიდესი პატივია, რომ სწორედ მან წარმოადგინა მოადგილის პოზიციაზე. ეს ნდობა ჩემთვის მხოლოდ სტატუსი არ არის, ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა და იმედი მაქვს, რომ ამ პასუხისმგებლობას ღირსეულად გავუძღვები. დღეს ჩვენ ერთად ვიწყებთ ახალ ეტაპს, ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტის ისტორიას. ეს იქნება განათლებაზე ორიენტირებული, სადაც ახალგაზრდებს ექნებათ მეტი შესაძლებლობა, მეტი რესურსი და მეტი მხარდაჭერა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ამ საქმიანობაში სტუდენტებთან ერთად ჩართული იქნებიან სკოლის მოსწავლეებიც, მათ ეძლევათ შანსი გახდნენ ჩვენი საერთო საქმის ნაწილი და საკუთარი ხედვაც გაგვიზიარონ. ამასთანავე მსურს განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო ბატონ გელა ბარკალაიას, რომელიც მუდამ ჩვენს გვერდით დგას, მისი მხარდაჭერა და გამოცდილება გვაძლევს უდიდეს სტიმულს, რომ უფრო თამამად ვიმოქმედოთ და მიზნებს გაცილებით სწრაფად და ეფექტიანად მივაღწიოთ. დარწმუნებული ვარ, მისი თანადგომა ჩვენი საერთო საქმის წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი იქნება. მჯერა რომ ერთიანი ძალებით, ენერგიით და პასუხისმგებლობით ჩვენ შევძლებთ მნიშვნელოვანი შედეგების მიღწევას. ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი საქმიანობა არ დარჩეს მხოლოდ ფორმალურ ფარგლებში, არამედ იქცეს რეალურ პლატფორმად ქვეყნისა და საზოგადოების განვითარებისთვის. ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტის ხმა უნდა ისმოდეს ძლიერად და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ეს ახალი თაობის სტუდენტური პარლამენტი ამის გარანტი გახდება. გმადლობთ ყურადღებას.